Opoziției de anarhiene bise găgal de bise săhemt care se bule pe biverstres sunăchet sunăteli gamuk itxoaze gamuzie bise datcă bide neirti curișem de xas amatloși da ise umxolut zogadi gan xade bide da iri bi bral de bide gamuz xade megi nersau ize guerteba. Როგორც ირკვევა, ოპოზიციისთვის და მათი მოკავშირეებისთვის მარტივი არის მხოლოდ ბრალდებებზე საუბარი, თუმცა მტკიცებულებებით საკუთარი ბრალდებების გამყარება უჭირთ და ვერ მოაქვთ კონკრეტული არგუმენტები. Ამ დროისთვის საქალაქო სასამართლოში მოსამართლის თანდასწრებით იკითხება მამუკა ხაზარაძე, ხვალკი საქალაქო სასამართლოში გამოიკითხება ზურა ჯაფარიძე. მანამდე აქ არაერთი გამოკითხვა ჩატარდა მთელი დღის განმავლობაში, ცოტა ხნის წინ გამოიკითხა არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიციის წარმომადგენელი ტატო ქელბაქიანი, რომელმაც აღნიშნა, რომ მას რაიმე კონკრეტული მტკიცებულებები დღეს აქ არ წარმოუდგენია და გამოძიებას მიუთითა საჯარო წყაროებზე. თუმცა ეს არ არის პირველი მსგავსი განცხადება, რომელიც დღეს ადგილზე მოვისმინეთ. აქ მოსული ადამიანები გამოძიებას მიუთითებენ სხვადასხვა საჯარო წყაროზე, მედიაში გავრცელებულ ინფორმაციებზე და აცხადებენ, რომ არ არის აუცილებელი რაიმე მტკიცებულებების წარმოდგენა, რადგან მათი განცხადებით ყველაფერი არის საჯარო. ის ფაქტი, რომ ოპოზიცია და მათი მოკავშირეები რაიმე კონკრეტულ არგუმენტს ვერ წარმოადგენენ ბრალდებების გასამყარებლად, მართველი პარტიისთვის ნიშნავს იმას, რომ ყველა ბრალდება არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით სიცრუეზეა დაფუძნებული. Прокуратураში მისვლაზე უარის შემდეგ რადიკალებს და მათ მოკავშირეებს არჩევნების გაყალბების დამადასტურებელი მტკიცებულებები ვერც სასამართლოში მიაქვთ. მოსამართლის თანდასწრებით გამოკითხული ლონდა თოლორაია თავად ადასტურებს, რომ გამოძიებისთვის მტკიცებულებები არ წარუდგენია და უწყებას საჯარო წყაროების გაცნობისკენ მიუთითა. არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიციის წარმომადგენელი დღეს საქალაქო სასამართლოსთან მედიის გამოჩენამ და დასმულმა კითხვებმა გააღიზიანა. Კიცებულებები ასობით წარდგენილი საჩივარი CSK-ში, ასობით ვიდეო და ფოტოფაილი, რომელიც არის ჩვენს ვებგვერდზე. Ამ კიცებულებებზე არის საუბარი. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Კიცებულება არის ასობით დამკვირვებლის მიერ მოწოდებული ინფორმაცია. ჩემთვის გაუგებარია, საიდან გაიგო მხოლოდ სამთავრობო მედიებმა ჩემი აქ მოსვლის შესახებ. Მოწმის ჩვენება იყო ირიბი, ძირითადად ეკუთვნობოდა მათ მიერ გავრცელებულ ბრიფინგებსა და საჩივრებში მითითებულ გარემოებებს და კონკრეტული დეტალიზაცია არ მოხდება. დღევანდელ სხდომაზე არ წარმოდგენილა რამდენიმე სხვადასხვა მტკიცებულებები, თუმცა გამოთხოვა მოხდება ამ მტკიცებულებებს და შესაბამისი ორგანოებიდან. Მოხდება ამ მოწმის ჩვენების გაანალიზება და დაიგეგმება შემდგომი საგამოძიებო მოქმედებები. Საკუთარი ბრალდებების დამატებითი დეტალებით გამყარების შესაძლებლობა მიეცა გიორგი გახარიას პარტიის წევრს ნათია მეზრუშვილსაც. მოსამართლის თანდასწრებით გამოკითხული ოპოზიციონერი ამბობს, რომ გამოძიებას კონკრეტული ფაქტები და მტკიცებულებები წარუდგინა, თუმცა პროკურორის თქმით მოისმინეს მხოლოდ ის, რასაც საზოგადოება არჩევნების შემდეგ გახარიას პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგებზე ისმენდა. მტკიცებულებებთან დაკავშირებული კითხვებით გამოწვეულ უკმაყოფილებას ვერც მეზრუშვილი მალავს. მივიტანე დამადასტურებელი მტკიცებულებები, ესეთი საარჩევნო დარღვევები როგორ ხდებოდა, ზეწოლები, მუქარები როგორ ხდებოდა და ამაზე რეაგირებას როგორ არავინ ახდენდა. Ეს ერთი, მეორე, ერთი წუთით დამასრულებინეთ. Მე მესმის სხვათა შორის ვუთხარი პროკურორებს შიგნით, რომ თქვენ აქ რასაც მეკითხებით, ზუსტად იგივეს მკითხავს, იმედი და პოსტები გარეთ თქო, დამასრულებინეთ. რაც იყო ჩვენი მიზანი, რაც გვინდოდა დამატებითი კონკრეტული მონაცემების მიღება, შესაბამისად დარჩა მის მიერ საჯაროდ გაჟღერებული ინფორმაციის ფარგლებში, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იმას ანიშნავს, რომ რაც მან თქვა, იმას არ შევისწავლეთ. მტკიცებულებების არარსებობის გადაფარვას რადიკალები პროკურატურის კრიტიკით ცდილობენ და ამბობენ, რომ საგამოძიებო უწყებას არ ენდობიან. არანაირ თანამშრომლობას იმ უწყებასთან, რომელიც თავად არის თანამონაწილე არჩევნების გაყალბების სპეცოპერაციის, მე პირადად არ ვაპირებ. კაფიოთ ამბობთ, რომ არ ვენდობთ დღევანდელ პროკურატურას. ოპოზიციის მხრიდან პროკურატურაში მისვლაზე უარი, რომ ცრუჩვენების მიცემის შიშითაა განპირობებული, ამაზე მართველ პარტიაში საუბრობენ. აცხადებენ, რომ რადიკალები საკუთარ ამომრჩეველსაც კი ატყუებენ. მათი წარმოდგენით ხალხის მოტყუება, პასუხისმგებლობა არ მოსდევს, ხოლო გამოძიების მოტყუებას მოსდევს კონკრეტული პასუხისმგებლობა და ამიტომ ცდილობენ, რომ პროკურატურას აარიდონ თავი და გამოძიებას. ეს არის პოლიტიკური შოუს ნაწილი, რასაც ხედავთ. ჩვენ ამ ადამიანებს როგორმე უნდათ რომ სახე შეინარჩუნონ თავის ამომრჩველებთან, ჯერ ხო მთელი კამპანიის განმავლობაში ატყუებდნენ, სრულ კამპანია ჰქონდათ, ვიგებთო გამარჯვებას ასე იმეს ამ ხალხს. ეს ადამიანები პირველ რიგში ზუსტად აცნობიერებენ იმას, რომ არჩევნები არ გაყალბებულა, თვითონ იყვნენ დეზინფორმაციის კამპანიის
წევრები და ნაწილები და შესაბამისად ჩვენებებს მისცემენ მათ სრულ ჩვენებების მისცემა მოუწევდა. Radicalebis mskavsat, prokuraturas tan tanamshromlobaze uars ambobs mati mokavshire Salome Zurabishvili. Es ki premier-ministristvis kidev erti dasturia imisa, rom archevnebis gaqalbebastan dakavshirebuli braldebebi usaphudzloa. Ჩვენების არ მიცემა არის უკვე ჩვენება და ეს არის ჩვენება იმასთან დაკავშირებით, რომ მას სათქმელი არაფერი აქვს გამოძიებისთვის, იყო ცარიელი, ზებირი, ბრალდებები ყოველგვარი საფუძვლის გარეშე და როდესაც მიდიხარ პროკურატურაში, იქ იწევს ფაქტებით საუბარი. Გამომდინარე, რომ მას არაფერი აქვს სასაუბრო ფაქტებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, თავს არიდებს პროკურატურაში მისვლას. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ადამიანი და სხვათ რადიკალური ოპოზიცია აცხადებდა, რომ რასაც იტყვის ვაშინგტონიდან ვიღაც ან ბრიუსელიდან ვიღაც, ყველაფერი არის ბიბლია და უნდა აღიარო როგორც უტყვარი ჭეშმარიტება, მას მოუწოდა სახელმწიფო დეპარტამენტმა, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა ეთანამშრომლობა გამოძიებასთან, მიეცა ჩვენება, თუმცა ამაზეც კი უარის თქმა მოუწია, არ უნდა შევიქმნას რეპუტაციული პრობლემა ასეთი თანამშრომლობით. Არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებული ბრალდებები და არც ერთი მტკიცებულება. ეს იმ ოპოზიციის დღის წესრიგია, რომელიც 26 ოქტომბერს ქართველი ხალხის გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ დამარცხდა.